ჩინეთის ეკონომიკური ზრდის მოდელი, რომელიც ცენტრალურ მართვაზეა დაფუძნებული, მნიშვნელოვანი გამოწვევების წინაშე დგას, რასაც სახელმწიფო ვალის მოცულობის მკვეთრი ზრდა მოწმობს. კაპიტალ ეკონომიკის დათვლებით ქვეყნის მთლიანი ვალის ფარდობა მთლიან შიდა პროდუქტთან ბოლო წლებში გაორმაგდა. არსებული მონაცემებით, ეს მაჩვენებელი უკვე MŠ+300%-ს აჭარბებს, რაც ჩინეთს მსოფლიოში ერთ-ერთ ყველაზე მეტად დავალიანებულ სახელმწიფოდ აქცევს. შედარებისთვის, ამერიკის შეერთებულ შტატებში საჯარო და კერძო სექტორის ჯამური ვალი MŠ+265%-ს შეადგენს და ის გაცილებით უფრო გამჭვირვალედაა წარმოდგენილი ვიდრე ჩინეთში. პოტენციური ფინანსური კრიზისის რისკების ფონზე ოფიციალური პეკინი ადგილობრივი თვითმმართველობის ვალების რესტრუქტურიზაციისთვის პროგრამასაც კი იწყებს. Bloomberg-ის ინფორმაციით, ხელისუფლება გეგმავს ხელი შეუწყობს შესაძლებლებს გადახდების გრაფიკის დაცვაში და აღკვეთოს ახალი ფარული დავალიანებების წარმოქმნა. აღსანიშნავია, რომ ადგილობრივი ორგანოები ხშირად იყენებენ დაბალ პროცენტიან სესხებს ხელოვნური ინტელექტის, ელექტრომობილებისა და რობოტიკის სექტორების სუბსიდირებისათვის. მიუხედავად ჭარბვალიანობის შემცირების მცდელობისა, ჩინური კომპანიების ვალის მოცულობა 2019 წლის შემდეგ მაინც გაორმაგდა. მაშინ როცა მათი შემოსავლები მხოლოდ 30%-ით გაიზარდა. მარტივად რომ ვთქვათ, კონსერვატიული ზრდის ტემპის შესანარჩუნებლად ჩინურ კომპანიებს რეკორდული მოცულობის ვალის აღება უწევთ, რაც ამ პროცესის მდგრადობასთან დაკავშირებით კითხვის ნიშნებს აჩენს. ეკონომიკური სირთულეების ერთ-ერთ მთავარ მიზეზად ეკონომისტები წარმოების ჭარბ სიმძლავრეებსა და დეფლაციას ასახელებენ. მათი თქმით, ჩინური ბანკები აგრძელებენ სესხების გაცემას წაგებიანი საწარმოების დასაფინანსებლად, რაც ხელს უშლის კაპიტალის ჯანსაღი ბიზნესებისაკენ მიმართვას. ამასთან, ჩინეთში ფასების საყოველთაო ინდექსის ზრდაზე 3 წელიწადია რაღაცნაირად პრობლემები არსებობს და შემცირების ტენდენცია ფიქსირდება, რაც 1970-იანი წლებიდან მოყოლებული ყველაზე ხანგრძლივი დეფლაციური პერიოდია. თავად დეფლაცია იმის მანიშნებელია, რომ ეს 5%-იანი ეკონომიკური ზრდა ხელოვნურია და მის მიღმა მთავრობის სუბსიდირების პროგრამა იმალება. ექსპერტები მიიჩნევენ, რომ ეკონომიკური ზრდის სტიმულირებისა და სამუშაო ადგილების შენარჩუნების მცდელობამ საბანკო სისტემა არაეფექტური საწარმოების დონორად აქცია. თავად ეს საწარმოები კი ვერც ვალს ისტუმრებენ და ვერც კოტრდებიან, რადგან სისტემა ჩინეთში ასეა მოწყობილი. ანალიტიკოსების აზრით, ჩინეთის ფინანსური სისტემა Lehman Brothers-ის ტიპის მყისიერი კოლაფსისაგან დაცულია, რასაც რამდენიმე ფაქტორი განაპირობებს. მაგალითად, ქვეყანას დანაზოგების მაღალი დონე და მკაცრი კაპიტალური კონტროლი იცავს. ფინანსურ სექტორს კი სახელმწიფო სრულად აკონტროლებს. შესაბამისად, ერთ დღეში დიდი მოთამაშე უბრალოდ ვერ გაკოტრდება და ამის თვალსაჩინო მაგალითი დეველოპერული გიგანტი Evergrande-ია, რომელიც თითქმის 4 წლის განმავლობაში განიცდიდა ნელ და მკივნეულ კოლაფსს. მნიშვნელოვანია ითქვას, რომ ჩინეთის მთლიანი ვალის 40%-ზე მეტი საჯარო სექტორზე მოდის. განსხვავებულ და განვითარებულ ეკონომიკებს შორის ჩინეთზე მაღალი დავალიანება მხოლოდ იაპონიას აქვს, თუმცა ჩინეთის შემთხვევაში შემაშფოთებელი თავად ამ ვალის დაგროვების სისწრაფეა. ბოლო 15 წელიწადში MŠ+-თან მიმართებით მაჩვენებელი 120%-ით არის გაზრდილი, რაც სხვადასხვა მსოფლიო რეკორდია. ცნობისთვის ცოტა ხნის წინ ამერიკის შეერთებული შტატების ფედერალურმა ვალმა MŠ+100%-ს გადააჭარბა, რაც მეორე მსოფლიო ომის შემდეგ დაფიქსირებული ყველაზე მაღალი ნიშნულია. თუმცა ჩინეთისგან განსხვავებით, ამერიკაში ვალის სტრუქტურა გამჭვირვალეა და მისი გადაუხდელობის კონკრეტული შედეგებიც დადგება თუ ასეთი რამ მოხდება. ამ მიმართულებით ჩინეთი რადიკალურად განსხვავებულია, რადგან ქვეყნის მთავრობა არაერთ ორიგინალურ ხერხს მიმართავს ამ 53 ტრილიონი დოლარის ვალის დასამალად და უკვე გაკოტრებული კომპანიების უხმაუროდ დასამარხად.